Boxette Georgia-მ, რომელმაც ამერიკიდან ამანათების ჩამოტანა დაიწყო და მათ მომავალ მფლობელებთან მოკლე დროში მისატანად გზავნილები შეერთებული შტატებიდან ორჯერ იგზავნება, რაც იმის წინაპირობაა, რომ როგორც კომპანიის წარმომადგენლები აღნიშნავენ, 4-6 მაქსიმუმ სამუშაო დღეში ნივთები დანიშნულების ადგილზეა. კომპანია მომხმარებლებისთვის დანერგა ასევე ლოიალობის სისტემაც, რომელიც ოქროს სტატუსის მომხმარებელს სწორედ უფასო საკურიერო მომსახურებას თავაზობს თბილისის მასშტაბით და კომპანიის მომსახურების სფეროში ამანათებისა და ტვირთების ტრანსპორტირების გარდა ასევე ელექტრონული კომერციით დაკავებული კლიენტებისთვის მთელი მსოფლიოდან ამერიკაში სასაწყობე სერვისებით სთავაზობენ. მოკლედ, საკმაოდ დიდი პორტფელი შეიქმნა, მინდა გითხრათ, 10 წლიანი გამოცდილების და 3 წლის წინ ბაზარზე ოპერირების დაწყების პირობებში. მე ახლა მინდა სტუმრებს ვთხოვე, რომ მობრძანდნენ სტუდიაში მიხეილ მურწყვალაძეს, Boxette ჯგუფის დამფუძნებელს და იოსებ კანთელაძეს, Boxette ჯგუფის თანადამფუძნებელს და გენერალურ დირექტორს. ველი ყველაფერი დანარჩენისთვის უკვე საუბარს დავიწყებ სტუდიაში. მიშა მობრძანდი. როგორ გიგიტყობ სამამშვიდობის? კარგად მოდი. როგორ ზანდები? კარგად, დაბრძანდი, ბატონო. გიოცავ ძალიან წარმატებულ სტარტს, მაგრამ ამერიკისთან ამანათების თემაზე მინდა ცოტა მეტი ვიცოდეთ. ეს თემა განსაკუთრებულად აქტუალურია. ზოგადად ამერიკის თემა, რატოა ესე გამორჩეულად მნიშვნელოვანი და საინტერესო? სავარაუდოდ ეს ქვეყანა ლიდერებშია ამანათების და გამოწერის კუთხით. მიშა, სოსო, რომელი დაიწყოთ? მიშა, გისმენთ ყურადღებით. დიდი მადლობა პირველ რიგში მოგესალმებით, გიორგი, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ამერიკა ლიდერებს შორის არის e-commerce-ში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელი ამ შემთხვევაში. ყველაზე დიდი პლატფორმები მდებარეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისეთი როგორიც არის Amazon-ი, eBay, Etsy, ასე შემდეგ. და ეს ის ქვეყანაა, სადაც ყველაზე მეტად განვითარდა ზოგადად e-commerce-ი. აქედან გამომდინარე, ზუსტად ამერიკაში წარმოდგენილი პროდუქციაა ყველაზე მრავალფეროვანი, ყველაზე საუკეთესო ფასებით წარმოდგენილი და შესაბამისად მოთხოვნა ამ პროდუქციაზე უფრო მაღალია ვიდრე სხვა ქვეყნებში. რას თავაზობთ Boxette-ის სახით? რითია ის განსხვავებული ამერიკიდან? რას ნიშნავს ორჯერ დადასტურება? რას ნიშნავს გარანტირებული 4-დან 6 დღემდე? რა ლოიალობის სისტემაც აიწყო? ყველაფერი ერთად შეიძლება მოგაყარეთ ახლა, მაგრამ დავიწყოთ ნელ-ნელა და მე რესურსსაც შემოვიყვან საუბარში. კი ბატონო, Boxette Georgia-მ უკვე 3 წელია ფაქტიურად მოღვაწეობს საქართველოს ბაზარზე. ჩვენ წარმოდგენილები ვართ სხვადასხვა პროდუქტებით, ისეთი როგორიც არის საქართველოდან ამანათებისა და ტვირთების ტრანსპორტირებით, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე მთელ მსოფლიოში. და ეხლა დავიწყეთ საქართველოსში უკვე ჩვენი მოთხოვნიდან გამომდინარე, ჩვენი კლიენტების მოთხოვნიდან გამომდინარე საქართველოს მიმართულებით ამერიკიდან ამანათების ტრანსპორტირება. ჩვენ გამოვირჩევით რამოდენიმე ფაქტორით, რამოდენიმე სერვისით, რაც რეალურად გვაქვს დანერგილი. ეს არის ძალიან სწრაფი ჩამოტანა, რომელიც 4-დან 6 დღემდეა, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ. დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი ჩამოტანის სერვისი არის საქართველოში. ასევე გვაქვს რამოდენიმე დამატებითი სერვისი, ლოიალობის სისტემა დაუნერგეთ, რაც ნიშნავს იმას, რომ რაც უფრო მეტად შოპინგობს და მომხმარებელი და მეტად იყენებს ჩვენ სერვისებს, მით უფრო მეტი ფასდაკლება ექნება მის შემდგომ ჩამოტანის ღირებულებაზე. ასევე ჩვენ გვაქვს რამოდენიმე უნიკალური სერვისი, რომელსაც ვახორციელებთ როგორც ამერიკის საწყობიდან, ასევე საქართველოდან. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე გადაფუთვის სერვისი, უფასო შემოწმების სერვისი, ფოტოს გადაღების და ასე შემდეგ, ეს ამერიკის საწყობი, რასაც ახორციელებს. Boxette Georgia-ს ამერიკის საწყობები არის ჩვეულებრივი რეალობა, ხო? ჩვეულებრივი რეალობა, დიახ, ჩვენ გვაქვს იქ ორი საწყობი, ერთი საწყობი ძირითადად არის დაკავებული ამანათების მოგროვებით, დამუშავებით და გაგზავნით, მეორე არის უკვე fulfillment ბიზნესით დაკავებული, რომელიც ემსახურება არამედ ქართულ, არამედ მთელ მსოფლიოში e-commerce sellers-ებს, რომლებიც იყენებენ ჩვენ საწყობს ისეთი პლატფორმებზე თავიანთი პროდუქციის გასაყიდად, როგორიც არის Amazon-ი, eBay და სხვა დიდი პლატფორმები. სანამ აქ შესაძლებლობებზე გადავალ ქართული ბიზნესისთვის, არ დავმალავ fulfillment-თან დაკავშირებით, დამჭირდა ცალკე მომზადება, ვიდრე თქვენ შეგხვდებოდით, იმიტომ რომ მაინტერესებდა ჯამში რას ნიშნავს ეს სქემა, მიუხედავად იმისა, რომ ქონია ბევრჯერ თქვენი მიმართულების მოთამაშეებთან საუბარი, არ ვიცოდი
ჯამში რას ნიშნავდა, რაში იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბოქსეტი პიონერი, რას ნიშნავს ეს სისტემა და რა დაინერგა საქართველოში? კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა მოწვევისათვის. ბოქსეტი ჩვენი საერთაშორისო ლოგისტიკური ბიზნეს ჯგუფი უკვე წლებია საერთაშორისო ფულფილმენტით და ლოგისტიკით არის დაკავებული, რაც ითვალისწინებს სხვადასხვა e-commerce თუ არა-e-commerce სელერებისათვის ლოგისტიკური და სასაწყობე სერვისების ორგანიზებას და მიწოდებას. საქართველოში უკვე 3 წელია, რაც შემოვედით და ქართულ ბაზარს შევთავაზეთ პირველ რიგში საერთაშორისო ფულფილმენტი ჩვენი ამერიკის საწყობიდან, რათა მათ შესაძლებლობა ქონოდათ ქართულ მეწარმეებს გაეყიდათ თავისი პროდუქცია ამერიკაში საერთაშორისო პლატფორმებზე, Amazon-ზე, eBay-ზე და ასე შემდეგ. და საკმაოდ წარმატებული რამდენიმე მეწარმე ყავს, რომელმაც ძალიან წარმატებით გაიტანა თავისი პროდუქცია და ყიდის ამერიკაში და მათი წარმოება წლიდან წლამდე იზრდება. და მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვენც, რომ მათი მაგალითი გაიზიარონ სხვებმაც და გადადგან ეს პირველი ნაბიჯი. და აგერ წელს უკვე მიზნად დავისახეთ, რომ ეს საერთაშორისო პრაქტიკა ფულფილმენტის მომსახურების დაუნერგოთ საქართველოში. გავხსენით პირველი ფულფილმენტ ცენტრი ბათუმში და მიზნად ვისახავთ, რომ ჩვენი ფულფილმენტ ცენტრების საშუალებით საქართველოში ხელი შევუწყოთ e-commerce-ის განვითარებას. ერთ-ერთი მთავარი ჩელენჯი და გამოწვევა და სირთულე ჩვენი აზრით საქართველოში თუ რატომ არ ვითარდება e-commerce ბიზნესი და მიმართულება არის ის, რომ არის ძალიან სუსტი ლოგისტიკური არხები. ძალიან ძვირია პროდუქციის მიწოდება მომხმარებლამდე, დაკავშირებულია დიდ დროსთან, აქედან გამომდინარე არის დაბალი სანდოობა და ხალხი სტატისტიკურ მონაცემებსაც მოვიშველებთ, დაახლოებით 22% გამოკითხული მოსახლეობის ყიდულობს საქართველოში პროდუქციას ონლაინ. სუზო, თუ სწორად გავიგე, მიშას მიხელ მურცხოლაძის მასაუბრები მინდა გავაგრძელო. არის საუბარი, რომ Boxette ჯგუფის ხელშეწყობით იმ ქსელიდან გამომდინარე, რომელიც თქვენ ააწყეთ, ნებისმიერ ქართულ მეწარმეს, ნებისმიერ წარმოებული ქართული პროდუქციის გასაღების საშუალება აქვს, მათ შორის ისეთი ქსელებით, რომელიც მათთვის ფანტასმაგორიულია, ხელმიუწვდომელია, დაწყებული Amazon-იდან, დასრულებული eBay და ამდაგვარი. მე აი ამ შესაძლებლობებზე, რასაც აწუკებ Boxette Georgia-ს თავაზობს, მთელ ქართულ ბიზნეს საზოგადოებას მინდა მეტი ვისაუბროთ. კი ბატონო, სიამოვნებით. ეს მართლაც ასეა. მეწარმეებს რაც ევალებათ, არის ის, რომ შექმნან საინტერესო პროდუქტი, რომლის გაყიდვაც მოთხოვნადი ამერიკის ბაზარზე, დანარჩენს ყველაფერს უზრუნველყოფს Boxette Georgia. თუ კომერციული ტურისტის ტრანსპორტირებაზეა საუბარი, ჩვენ ჩავიტანთ ამერიკამდე პროდუქციას, განვაბაჟებთ, შევიტანთ Amazon-ის საწყობში ან დავასაწყობებთ ჩვენთან, საიდანაც უკვე შემდგომი რეალიზება მოხდება. თუ კი უფრო დაბალ პარტიებზეა საუბარი, ჩვენი ყველაზე სწრაფი საამანათო გზავნილების სერვისით შეგვიძლია ყველაზე დაბალ ფასად მიუტანოთ ქართული პროდუქცია, ან უკვე პირდაპირ მყიდველს ამერიკაში ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ან თუნდაც მცირე პარტია შევიტანოთ Amazon-ზე და დავასაწყობოთ მათთან. ეს ამას ყველაფერს ემატება ფულფილმენტ სერვისიდან გამომდინარე ბათუმის საწყობი. რა იყო ქვაკუთხედი ბათუმის საწყობის შექმნისა, მშენებლობისა და რატომ დაემატა ამ ყველაფერს ბათუმი? ბიშო. ბათუმი დაემატა ერთი მიზეზიდან გამომდინარე, რომ ძირითადად საქართველოში ჩვენი არსებული კლიენტებიდან გაჩნდა მოთხოვნა იმისი, რომ აი e-commerce სელერები, ვინც არიან საქართველოში და ყიდიან თავის პროდუქციას საქართველოს ტერიტორიაზე, მათთვის შეიქმნა ასე ვთქვათ პრობლემა რეგიონების ათვისების, ანუ საქართველოდან საქართველოში, თბილისიდან უფრო სწორედ თბილისში არსებული პროდუქციის მიწოდება რეგიონში საკმაოდ ძვირად ღირებული და საკმაოდ დიდ ვადებს მოითხოვს. ანუ ამდენიმე დაჭირდება იმისთვის, რომ ჩაიტანოს. შესაბამისად, ჩვენ შევქმნით მათთვის ესეთი პროდუქტი, რომლის მიხედვითაც მათ შეუძლიათ შემოიტანონ თავიანთი პროდუქცია ჩვენთან ბათუმის საწყობში და ყოველი გაყიდვის შემდეგ ჩვენ ამ პროდუქციას იმავე დღეს ან მაქსიმუმ მეორე დღეს მივაწოდებთ უკვე ადგილობრივ მომხმარებელს. შესაბამისად, ეს ზრდის ლოიალობას ბრენდის მიმართ და შესაბამისად გაყიდვებს e-commerce სელერისთვის. მე მაინტერესებს ორთავეს თქვენი აზრი და ინფორმაცია, თუ ჯამში როგორი იყო ოპერირების 2023 წელი, რა დინამიკით მიდის? ჩვენ ხედავთ აბსოლუტურად გამორჩეულ ზდას Boxette ჯგუფისგან და შესაძლებლობებს, რაც განსაკუთრებით შეერთებული შტატებიდან ამანათების მიღების 4-6 დღიან პერიოდს ეხება, მაგრამ ჯამში მთელი პორტფელი რომ შევაჯამოთ, შეიძლება თქვენგან დავიწყებ და მე სოსუსთანაც დამჩა რამდენიმე კითხვა.
კი ბატონო, 2023 წელი საკმაოდ აქტიური იყო ჩვენთვის. ჩვენ საკმაოდ კარგს დისტანტებს მივახციეთ. გეოგრაფიულადაც რო განვიხილოთ, რეალურად ჩვენ წარმოადგენენ რა სოფლის რამოდენიმე ქვეყანაში, ესეთი როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, უკრაინა, საქართველო, უზბეკეთი, თურქეთი და ჩინეთი. აქედან 2023 წელს ზუსტად დაგვემატა უზბეკეთი, უზბეკეთის ოფისი ასევე გაიხსნა თურქეთში საწყობი. ასევე 2023 წელი გამორჩეული იყო იმითაც, რომ Boxette Georgia უშუალოდ გაზარდა და უფრო სწრაფი გახადა მიწოდების კანალების შესაბამისად. ჩვენის მეშვეობით უფრო სწრაფად ხდება ამანათების გზავნილები და მიტანა დანიშნულების ადგილამდე, ეს იქნება ამერიკის შეერთებული შტატები თუ ნებისმიერი ქვეყანა მსოფლიოში. ასევე დავამატეთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ამერიკიდან ტრანსპორტირების სერვისი, ამანათების ტრანსპორტირების სერვისი. ამთლად დეკემბრის პირას როგორ დამოტებული ეს ამბავი, როცა ნუ საოცარი ზეწოლა და ზეწოლა რა აქტიურობა ხდება, ამისთვისაც სრულად მზად არის Boxette-ის. კი, აბსოლუტურად. ლოჯისტიკური მიმართულება. კი, რა თქმა უნდა. სრულად ზადოთ, ჩვენ გვესმის და გააზრებული გვაქვს, ახლა შევდივართ ყველაზე მაღალ სეზონში ამ ბიზნესში. შესაბამისად ჩვენ 100% მზად ვართ ყველაფრისთვის. რა გეგმებით ხართ კიდევ დამატებით წარმოდგენილი, რომელიც მიმდინარე წლის ფაიფში არის და აპირებთ კიდევ მომავალ წლებში? მოგახსენებთ, აუცილებლად სანამ ამ თემაზე გადავალ, მინდა ორი სიტყვით თქვა, თუ რატომ არის Boxette მზად, რომ მეოთხე კვარტალში ყველაზე აქტიურ სეზონზე გაუშვით საქართველოში ამანათების ჩამოტანის სერვისი ამერიკიდან. რა შეგეძლოთ შვიდად დაგეწყოთ სხვა პერიოდში? კი, შეგვეძლო შვიდად დაგვეწყო სხვა პერიოდში. თუმცა Boxette პირველი წელი არ არის, რაც ამანათების ჩამოტანის სერვისით არის დაკავებული. ჩვენ 10 წელზე მეტია უკვე უკრაინაში ჩამოგვაქვს ამანათები, ერთი წელია თითქმის უზბეკეთში. შესაბამისად ამერიკაში ჩვენ გვაქვს სრული ლოგისტიკური სპექტრი და ინფრასტრუქტურა აწყობილი იმისათვის, რომ სეზონს საქართველოს დამატებით ძალიან კარგად და წარმატებით გაუმკლავდეთ. სეზონი უკვე დაიწყო, ჩვენი პირველი რეისებით ჩამოვიდა ამერიკიდან და ეს დათქმული 4-6 დღიანი ვადა სრულიად რეალურია, როგორც ჩვენმა ძალიან ბევრმა მომხმარებელმა უკვე გამოსცადა. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, 2024 წელი გვინდა, რომ კიდევ უფრო დიდი და ძლიერი იყოს ჩვენთვის, ვიდრე 2023. შესაბამისად საქართველოზე თუ ვისაუბრებთ, მომავალ წელს ფილიალების აქტიური გახსნა გვაქვს დაგეგმილი, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. მომავალ წელს ასევე გაეშვება თურქეთიდან ამანათების ჩამოტანის სერვისი და წლის ბოლომდე ასევე გეგმავთ და სურვილი გვაქვს, რომ ჩინეთიდან ჩამოტანის სერვისიც დავამატოთ საქართველოში. ეს ქართულ ბაზარს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, თალკეული გეგმები გვაქვს სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით. ვისაუბრებთ ამ გეგმებზე თუ დავიტოვოთ კიდე სამომავლო ინტერვიუსთვის საერთაშორისო გეგმებთან დაკავშირებით? მიშა, ბზანე. დავიტოვოთ, მე მგონი, ისევ სასაუბროთ სამომავლოდ, თუმცა განვითარებისთვის ჩვენ საკმაოდ დიდი და ამბიციური გეგმები გვაქვს რეგიონში. იცით რა, Boxette Georgia ისეთ შედეგებს აჩვენებს და მთლიანად ამ ჯგუფიდან გამომდინარე, რომ ინტერვიუ ხოლა უცებად გამეორდება საქმიან დილაში, რათა მეტამა მომხმარებელმა და საქმიანი საზოგადოების წარმომადგენლებმა გაიგონ, თუ რას წარმოადგენს Boxette ჯგუფი და სამი წლის განმავლობაში ახალგაზრდა ანტრეპრენერების ჯგუფმა როგორი შედეგი დადო მსოფლიოში და საქართველოში აწ უკვე. ამიტომაც მიხელ მურცხოლაძესთან, Boxette ჯგუფის დამფუძნებელთან და იოსებ კანთელაძესთან, Boxette ჯგუფის გენერალურ დირექტორთან და მართო პარტნიორთან ინტერვიუს ხოლმე დამატებით საქმიან დილაში იხილავთ, რომელიც ტრანსლირებს ტელეპირველზეს და BMG TV-ზე. უმრავლესი მადლობა მობრძანებისთვის და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა საინტერესო ამბებისთვის.